განაგზოთ ბიზნეს კურიერს დები კერვალიშვილებისა და ცენტრ-პოინტის საქმე სასამართლომ უახლოეს 24 საათში უნდა განიხილოს. ბოლო ინფორმაციით პროკურატურა აღკვეთი ღონისძიების შესაძლებლად გირაოს სახით თითოეულისგან 1 მილიონ ლარს ითხოვს, ხოლო მათ საერთო ქონებას 800 მილიონ ლარად აფასებს. 1 მილიარდ დამატებით 1 მილიარდ ლარად არის შეფასებული ცენტრ-პოინტის ქოლგის ქვეშ დაფუძნებული შეფასების აქტივები, ხოლო ერთ-ერთი ასეთი პროექტის, კერძოდ თაბუქაშვილის ქუჩის პროექტის თემაზე აღძრულ საქმეში, საქმის ფარგლებში ორივე დას ჯამში 11 მილიონ ლარს ედავება პროკურატურა და ცენტრ-პოინტის მთელი ქონებას დაყადაღებულია. რაც ალბათ მთავარ კითხვას აჩენს აგაკი, რა მოელის ცენტრ-პოინტის სხვა პროექტებში უბინაოდ დარჩენილ ათასობით მომხმარებელს, თუკი ბრალი დადასტურდა და დაყადაღებული ქონებით ერთი კონკრეტული ზარალი დაიფარა. ამ კითხვაზე ყველაზე უკეთ პროკურატურას შეეძლო პასუხის გაცემა, თუმცა დღეს არის ისურვეს ეს. ჩვენი სტუმარი კი ამ თემაზე სასაუბროდ მარინა კორძაძეა, ცენტრ-პოინტის ერთ-ერთი დაზარალებული და დანარჩენების ადვოკატი. მოგესალმებით მარინა, და ამ მთავარი კითხვა, თუკი ვთქვათ მოხდა ისე, რომ ეს ქონება გადაფა ამ ქონების, ამ დაყადაღებული ქონებით გადაიფარა, ეს კონკრეტული ზარალი 11 მილიონი, რომელსაც ედავებიან თაბუკაშვილის ამ ანუ თაბუკაშვილის ამ ხანაგუბის წევრებმა მიიღეს ეს ზარალი. მაშინ რა ბედიელი სხვა მომხმარებლებს, სხვა ობიექტების და სხვა პროექტების უბინაოდ დარჩენილ ათასობით მომხმარებლებს? დიახ, ვეცით რა მოგახსენეთ, რომ 8 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა გამოძიება დამთავრდა ერთ-ერთ ობიექტზე, ეს გახავთ ამ ხანაგობა თაბუკაშვილი 88, სადაც დაიდო ბრალდების მიხედვით კონკრეტული ანალიზი, ფინანსური და სამართლებრივი. აქედან გამომდინარე, ყველა ის აქტივი, რომელიც არის გადინებული, ასე რომ ვთქვა, ანუ გამოძიება სხვა ობიექტებზეც მიდის, კონკრეტულად ამ ობიექტთან დაკავშირებით შემიძლია მე გესაუბროთ. აქედან გამომდინარე, ის აქტივი, რომელიც გადინებულია და რომელიც უკვე ცნობილია გამოძიებისთვის, თუ სად წავიდა, როგორ წავიდა და ვის ხელშია დღეს, ეს აქტივი დაბრუნებადია, ასე რომ ვთქვათ, უნდა დაბრუნდეს და შესაბამისად აღნიშნული მშენებლობა დამთავრებადია. და ჩვენ საუბრობთ იმაზე, როგორ აისახება აი ეს კონკრეტული სასამართლო პროცესი, ის რომ ვთქვათ დაყადაღებულია ქონება, პირადი ქონება, ანგარიშები, ეს ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ შეაფერხებს თქვათ დასრულების ეტაპებს, თუ მიმდინარეობას, პროცესებს სხვა პროექტებთან მიმართებით. აი ეს როგორ აისახება ყველა დანარჩენზე გარდა თაბუკაშვილის პროექტისა? აი როგორია მოლოდინი თქვენი? არა, ესეთ რა, ეს 22 ობიექტი დაყადაღებულია პროკურატურის მიერ არსებულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით. აქედან გამომდინარე, პირიქით დაყადაღება, ეს არის ერთ-ერთი უზრუნველყოფის ღონისძიება იმისთვის, რომ საქმეზე შედეგი დადგეს. აქედან გამომდინარე, სხვა ობიექტებს არანაირი ზიანი არ მიადგება, იმდენად რამდენადაც გამოძიება სხვა ობიექტების პარალელურად მიმდინარეობს. ფაქტიურად სამ ობიექტზე უკვე დამთავრებულია ჩვენი ინფორმაციით გამოძიება და აქედან გამომდინარე, სხვა ობიექტების შესაბამისად, ანუ თქვენ აღარა გაქვთ მოლოდინი იმისა, რომ ეს პროექტები დასრულდება და ბინის გასაღები ჩაბარდებათ ხალხს? საუბარია იმაზე, რომ თქვენი მოლოდინია უფრო პროკურატურის გზით და თანხების ამოღების გზით და კომპენსირების გზით მოხდეს დაკმაყოფილება აი ის იმათი, ვინც ფულია გადაღებული. სხვა ალტერნატიული გზა არ დაგვიტოვეს. სამოქალაქო სამართლებრივი დავა, მოგეხსენებათ სასამართლო, საჯარო რეესტრის ეროვნული ბიურო, მოჯადოებულ წრეზე დავდიოდით, ვერანაირად რეგისტრაცია ვერ ხერხდება, ვერ მოხერხდა დღევანდლამდე. ხო, ორშაბათინა რეგისტრაციები უკვე დაიწყება. იქ მე გულისხმობ თაბუკაშვილი 88-ს. ამდენად თვითონ ეს პრობლემა უკვე ამ გზით, სისხლის სამართლის, ანუ გამოძიების გზით უკვე დამთავრებადია. მაგრამ ფინანსური კომპენსირება ხომ წამგებიანია თქვენთვის, ანუ ამათვის ვინც ჩივიან, იმიტომ რომ მათ შეიძლება ნაყიდი აქვს კვადრატული მეტრი 300-400 დოლარად და იმ თანხის ფარგლებში თუ მოხდა კომპენსირება, დღეს ამ უძრავი ქონების ღირებულება 2-ჯერ, 3-ჯერ, 4-ჯერ მეტია რა. და თუკი დამთავრების შემთხვევაში აი ამ ხელა ფინანსურ განსხვავებას მიიღებენ, არ ურჩევნიათ რომ დასრულდეს რაიმეს რამენაირად? როდესაც მიმდინარეობს ჯერ გამოძიება არ დასრულებულა, ბრალდება წარედგინა ფიზიკურ პირებს, სასამართლო გამოძიება არის ჩასატარებელი, განაჩენი უნდა დადგეს საქმეზე. მჯავრდების შემთხვევაში და განაჩენის დადგომის შემთხვევაში ჩვენ ვიწყებთ სამოქალაქო სამართლებრივ დავებს უკვე სასამართლოში და მანამდე ის ეტაპები, რასაც ქვია იდენტიფიცირება ყველა მენაშენის და შესაბამისად საკუთრებაში მისი რეგისტრაცია, ეს უკვე პირველი ეტაპია იმ საქმის, რასაც შედეგი ქვია ამ სისხლის სამართლის საქმეზე. ამდენად მეორე ეტაპი
ეტაპი, რასაც ქვია, შემდეგ სამოქალაქო სამართლებრივი დავები, რომელიც აი ზიანის და კომპენსაციის ანაზღაურებას ქვია, ეს უკვე სასამართლოს მიერ გადასაწყვეტია, რომელსაც გარკვეული დრო დაჭირდება. შემდეგ, თუკი პირველ რიგში ჩვენი საკუთრება არის ჯერჯერობით დასარეგისტრირებელი ამ ეტაპზე და შემდეგ მისაღები. ხო და როგორ დაგერეგისტრირებენ თუკი სადავო დიახ. პირადინება იქნება თუ მოითხოვს ამ ზიანს. სასამართლო აუცილებლად პრეიუდიციის საფუძველი და ამ განაჩენზე არსებული მასალებზე დაყრდნობით აუცილებლად მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას. ანუ კმაყოფილები იქნებიან, თქვათ მოდავეები, ათასობით ოჯახი, რომელსაც ჯერ ბინა არ მიუღე, არ დაურეგისტრირებია, თუკი თქვათ კარკასის ფორმით მიიღებენ ამ ქონებას რეგისტრაციის საკითხი და ეს არ დასრულდება. დღემდე რაც გჭირს, ანუ დღემდე დაზარალებულები არიან უკიდურეს ღირსება, გარდა იმისა, რომ ფული დაკარგეს, გარდა იმისა, რომ ქონება არ იქნა მიღებული, ღირსება აყრილები არიან, ანუ პატივ შელახულები არიან ეს დაზარალებულები. მათთვის თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა საქმეზე გამოძიება, ანუ გამოაშკარავდა ფაქტი. ფაქტზე დაიდო ფინანსური და სამართლებრივი ანალიზი. ანუ დაიდო სურათი, მოცემულობა თუ რა მოხდა. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გაიგებს რა მოხდა, მისი შედეგი აუცილებლად უნდა დადგეს დადებითი მისთვის. მაგრამ როგორ ფიქრობთ, კმაყოფილები არ იქნებიან? რა არის ეს დადებითი შედეგი, რა იქნება? დადებითი შედეგი ის იქნება, რომ ყველა მიიღებს თავის საკუთრებას, იდენტიფიცირებული იქნება ყველა, ანუ გამოდება სურათი, დაუსრულებელი მათ შორის. არა, დასრულდება იმ მასივით, რაც წაიღეს, ის დაბრუნდება და იმით დასრულდება. ვინ დაასრულებს? თვითონ ფლობენ ბინის, ხო? ჩვენ სურვილი არა გვაქვს, რომ მათმა დაასრულონ, ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ მოიტანონ ის წაღებული და ჩვენ დავასრულებთ. ანუ ვიშოვით კეთილსინთიზიან შენებას, რომელიც დაასრულებს. ხო, მაგრამ იცით, მე მაგას გეუბნებით, ის თუ დაგიბრუნდეს, რაც გადახდილი აქვს, შეიძლება აღმოჩნდეს არა თუ საკმარისი იმისთვის, რომ დასრულდეს, არამედ იმის რეალურ ღირებულებაზე გაცილებით ნაკლებიც, ხო? იმიტომ რომ გაიზარდა მას შემდეგ ფასი. ზიანის ოდენობა, ბადნაგაკი, ბრალდება არ. ანუ თქვენ ამბობთ ემოციური ზიანის. გაეცანი თუ არა, ეპიზოდების მიხედვით არის ბრალდება და ბრალდებაში პირდაპირ წლების მიხედვით არის ყველა შემოსავალი და ხარჯი დათვლილი. ანუ ეს გათვალისწინებული ანალიზი. ამიტომ პირდაპირ დადებულია თანხა. თუ ჩვენი თანხა სად წავიდა, როგორ წავიდა, ვის ხელშია დღეს და მე ბრალდება გუშინ აბსოლუტურად გავეცანი. ძალიან ისეთ კვალიფიციურ დონეზეა გამოძიებული, მაღალ კვალიფიციურ დონეზე საქმე. ფინანსური, გითხარით, ეს არის ფინანსურ დანაშაულთა კატეგორია, რომელიც პირდაპირ დადებულია სურათი, თუ სად წლების მიხედვით რამდენი შევიდა, რამდენი დაიხარჯა, სად წავიდა, როგორ გაკეთდა ფიქტიური ოპერაციები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველაფერი ნათელი სურათი, ეს აუცილებლად დადგებოდა ეს დრო. დიდი მადლობა. ნუ ბოლოს კითხავთ, რამდენად რეალისტურად გეჩვენებათ აი ეს თქვენი სურვილის ასრულება, რომ აი ეს ქონება შეფასდეს და დახარისხდეს და დარიგდეს, ასე ვთქვათ, აი 3000 თუ 4000 ოჯახზე, რომელიც დარჩენილია. აი ეს რამდენად რეალისტურია, რომ მართლაც ესე მოხდეს? იცით რა, ქონება, როგორც ასე ცაცაკე თემა და თვითონ პრობლემა ცაცაკე ობიექტების მიხედვით არის განსახილველი. ის ძალიან აბსოლუტურად ბუღალტრულად და ფინანსურ დოკუმენტებში ასახულია თუ როგორ წავიდა ეს მიმართულება, როგორ მიიღო ამ თანხა. ამიტომ აქ ცაცაკე ობიექტების მიხედვით უნდა დადგეს ზიანის ოდენობა და შესაბამისად ანაზღაურების საკითხი და თუნდაც იმ ქონების გადანაწილების საკითხი. მაგალითად, თუ სად წავიდა ეს ქონება, სად იყიდა და ის მიწა დაბრუნდეს, დაუბრუნდეს ისევ იმ ობიექტს, რომელი ობიექტის ფულითაც მოხდა მათი შეზე. ანუ ეს რეალისტურია თქვენი აზრით. და ბოლოს კითხავთ, რომ ყველაზე ოპტიმიストური გათვლით, რა პერიოდში შეიძლება თქვენი აზრით ეს მოხდეს? ანუ და ხო, ნუ მიიღონ კომპენსაცია და შემდეგ შევიდნენ ბინაში. ბატონო, პერიოდს გულის, პერიოდს. ხო, დიახ. პერიოდი ეს მათ უნდა კითხო თვითორჩეული შვილებს. თქვენი მოლოდინი რა არის? რამდენ ხანში შეიძლება აღდგეს აი ეს? მოლოდინი მათ ამ შესაძლებლობებზია დამოკიდებული. არა, ისინი თუ დაიჭირეს, ისინი ვეღარ აღადგენენ, თქვა ამ თანასწორობას. საუბარი იმაზე, რომ იმ სქემით, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ პროექტების მიხედვით მოხდეს კომპენსირება თუ დაკანონება იმ ქონების, რაც არის და პლუს ფულადი კომპენსაცია, რა პერიოდში შეიძლება ეს პროცესი მოხდეს? იცით რა, ეხლა თქვენ მეკითხებით, რომ მენეჯმენტზე გიპასუხოთ. ეს არის წმინდა მენეჯმენტი მათი, რომელიც დამოკიდებულია მათ შესაძლებლობებზე. ამიტომ რა მენეჯმენტიც იქნებათ, იმ პერიოდს მოიცავს ზუსტად და მე ვფიქრობ, ჩემი ასეთი ზოგადი გათვლები რომ დაახლოებით. მოდი შეთანხმებას ვერ გავუგეთ. თქვენ მე რამდენად გავიგეთ ცენტ-პოინტი, აღარ გინდათ რომ საერთოდ ამასთან იყოს ასოცირებული, ამის დამთავრებას და საუბარი თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ დღეს არსებული მდგომარეობით რაც ქონება არის. ა თაბუკაში შეიძლება უნდა. მე დანარჩენებზე გესაუბრებთ, ყველა დანარჩენზე. დანარჩენზე მე იმდენად ვერ ვიქნები კომპეტენტური, რამდენადაც კონკრეტულად მე გახლავართ თაბუკაშვილი 88-ის წარმომადგენელი თან დაზარალებული ამავე ობიექტის და ამდენად მე ანალოგიური იქნება ყველგან, მე ვიცი დაზარალებულთა მოთხოვნა. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.